내가 라페리 같이 생각 세다 보세가 와체리라. 우크리나 고고 다음에 저 하이 쇼글 자르. 사람 가다 보니 안 먹히다 가이 사이 스위리시. 이때 чем ты сдаешь, да? И там есть места на свой гитар. Нет, сразу. Там есть Бисмине, შენი მანქანი წავიდა თუ ჩემი? და კინი ახლა საერთოდ რომ მოგყვება. გუიცადა, ხომ ითხარი? კაი, ხომ? შენი მანქანი წავიდა. აი, შენ. შეულის სახში გასული და ნახევარსაც ჩენთან რა. მიდი. ეგა? აუ, დაშვი. აუ. უი სახში არის? არის შეიძლება რა გამოპრანჭული სარმი ა იმას მაგრე თავ უი ხო ბიჭო რა გიცი შეგაზრინე რა ჰა ციგარი ხო სერვის. წავდით? სამივდივართ. გაიადიოს. სად? მე. აუ დღეს არის ძი. დამასადე გიქნა. ჯერ მე რაღაც დაანაზროთ მომიქეც. მე მეგა. დღეს ტაქსის დავეჯახი და გავიქეც. შიმიში. აი მე რა ვიი. შეიძლება უნდა გითქვა? არაფერი დაი. Тоскопцы все хеды рал у нас. Угу. Ниц, модич. Сашкада отгда. Ракиндеши патара. Араб. Шентан это топра на меди араб. 5 წლით ადრე მაინც დაბადებული ხოი. გულში მეყვარდი. გახსოვს? მე გაგაფრთხილე. აი, გეყოფა. გეკა! გეკა!
지원 가는 가다 왔다. 민가다 왔다. 민가다 왔다.